შიგნიდან ანუ უმია? ჩვენი არხი გამოიწერეთ და უფრო მეტ ვიდეოს დავდებთ. ეხლა მიმდინარეობს ჩამოცმისა, ჩამოცმა ქვია ხო ამას? თუ ჩამოცმა. ხო, 200 მეტრი. მერე ველოსიპედი არის და ეგ არის 15 კილომეტრი და სირბილი 3 კილომეტრი ბოლოს. უკან ფისო მოიპარა რა და მე ავდექი შემეშინ და რაც მოგაქვს იმას ჭამ და მიდიხარ. ეს მასტურბაციები კი არა და რა ქვია? რა ქვია? დღეს უნდა მოვამზადოთ ჩვენ შამფურზე ხაჭაპური და მწვადი. ხორცს დავაბასტურმებთ და შემდეგ დრო გვექნება ხაჭაპურის მოსამზადებლად და თან მერე ცეცხლსაც დავანთებთ, ხო მამ? ხო. მე ჩავაგებ შენ გაჭრი? ხო, თუ გინდა შენ დაჭრა. გინდა დაჭრა? გინდა სცადო? ჩაგდება მინდა. ჩადება გინდა? აბა ცდი დაჭრას. დაჭრას ცდი? ხო. აბა მიდი სცადე. მე ჩავდებ. აჰა. აბა ეხლა ვატარებთ ისეთ რამეს, რაც არ შეიძლება. პატარებმა შეიძლება დანაროვა იყო და დაჭერა. აბა ვცადოთ ერთი. მეორე ხელი მოკიდე, აი, დაიცადე, აი ესე მიდი. უიმე, გოგო, კინაღამ ხელი მომაჭრა. ეგ მაღლა არ აწიო, ნახე. აი ესე ხო და ესე გაუსვი ნელა და გაიჭრება. აი. ოღონდ ფრთხილად ხელი არ გაგიჭრა. აი როცა გეტყვი ხოლმე რომ ჩაალაგე, მერე ჩაალაგე, კაი? ამას ცოტა ბევრი ქონები აქ, მაგრამ არა უშავს. ხო არ გითხარი? მაინც ჩადე, ხო? <laughs> აი შემა შეგაიძვე რა. შეგაიძვე. იყოს ესა. ამას გავჭრე. ჩადე. ჩადე. გოგო, კინაღამ ხელი გაგიჭერი. დაგრჩებოდა აბა თუ გამოიცნობ. მე რო ეხლა შენთვის შემთხვევით მომეჭრა ორი თითი. რამდენი თითი დაგრჩებოდა? მითხარი რამდენია? ოთხი. ორი რომ მოგაჭრა. ორი, სამი. ხორცი დავჭერით. ეხლა უნდა დავჭროთ ხახვი. ანა, ამასობაში სანამ მე ხახვს დავჭრი. შენ რამე სასაცილო ამბავს ხო არ მოგვიყვები? არ ვიცი. არ იცი სასაცილო? არა. რამე, აი ბაღში ან სადმე სასაცილო რაღაცები არ ხდება ხოლმე? ერთი მაინც ვიცი. აბა მიდი მომიყევი. ერთხელ მე და დედა მივდიოდით ბაღში. და დანიკო ნახ გავიდა და და ის კამზე დავჯექი და დაველოდე და მერე უკან ფისო მოიპარა რა და მერე ავდექი შემეშინ და მერე ის ფისო სკამიდან განმოვიდა რა და ბოტასის თასმაზე გიკბინა? ხო. ნატყვევ. აა არც და ვარ. მერე? და დედიკო მოვიდა და გაიცინა. ეხლა ხახვს მოვაყაროთ მარილი. მიდი ჩემო კუსკუსე შენ მოაყარე. კარგად მოაყარე, ბევრი უნდა მოაყარო, ბევრი ეგ არ ეყოფა, ბევრი მოაყარე. კიდე ბევრი მოაყარე. კიდე უფრო ბევრი მოაყარე. კიდე. აი, აქეთ იქით ნუ ფანტავ კაცო, შიგნით ჩაყარე. მიდი. ერთი კიდე. კაი, ვსო. ეხლა ხელები აიკაპიწე კარგად. ხელების აკაპიწება, იცი რა არის? არ იცი? აი ესა ხელები რომ მაღლა აიწიო. აი ეს, იცი რატო? იმიტომ რომ შიგნით უნდა ჩაყო ეხლა ხელები და უნდა მოურიო. აბა მიდი. ხელები? ხო, ხელებით მიდი. აი ეგრე ყოჩაღ. აი და. აი ესე უნდა მოურიო. აა მარტო მე მინდა. მარტო შენ გინდა? მიდი მარტო შენ მოურიო. ვაიმე! მიდი. ბევრი წყალი უნდა გამოვიდეს, ისე უნდა მოურიო. წვერი გასდის, წვერი. მოვიდა პილპილი. მე მინდა. გოგო, და იცი ძუნძღლიანი ხელები გაქვს შენ გადი იქით. მე მინდა. აი ესე. აი ბლომად პილპილს ვაყრით. მაშინ მე არ შევჯამ. ბეჭა. არა, პირბილი არ მიყვარს. აბა მიდი ერთი კიდე მოურიე. მიდი, მიდი. მიდი, მიდი. ჩაყარე. ჩაყარე. აა, მე ჩავყარო და შენ მოურე. დაბასტურმებული ხორცი ზოგადად მწვადე არ მიყვარს. მირჩევნია პირდაპირ მარტო მარილით შემწვარი მწვადი. საინტერესოა ეს როგორი გამოვა. აბა დაიცადე გეყოფა თუ არა ვნახოთ. უფ, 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 რაღაცა პროცესები წავიდა. ნახე როგორ თითქოს იხარშება. გინდა კიდე? ჰა? მე მგონი მეტი აღარ უნდა. ცოტა მარილი კიდე დავაყაროთ ზემოდან. არა, აღარ გინდა, შენ არ გინდა დაიცადე, მე დავაყრი. აი ესე ცოტა მარილი კიდე დავაყაროთ. დავახუროთ თავსახური და ცოტა ხანს გავაჩეროთ. გადავედით ხაჭაპურზე. ანა გაგვექცა თამაში უნდა. ეხლა ამას დავჭრით, რომ მერე ავაგოთ შამფურზე. 7 ივნისს არის ტრიატლონი და ანდრე იღებს მონაწილეობას. ტრიატლონი რა არის? გვითხარ აბა ანდრე ერთი. რა დისტანციებია და რა არის? ესე იგი, სამი სპორტის გაერთიანება, ასე ვთქვათ, სირბილის, ცურვის და ველოსიპედის. თავიდან ცურვით ვიწყებთ, არის 200 მეტრი, მერე ველოსიპედი არის და ეგ არის 15 კილომეტრი და სირბილი 3 კილომეტრი ბოლოს. ხო, ანდრე სასაკუბრივ კატეგორიაში წესით არ არის, მაგრამ ანდრე იღებს დიდებში. 17 წლამდელთა კატეგორიაში დავარეგისტრირეთ. ანდრიას ყავს სამთო ველოსიპედი. თუ ვინმე გვათხოვებს ერთი-ორი დღით ამ ტრასის ველოსიპედს, რომ ანდრიამ უკეთესად იაროს, ხო გვათხოვებს, თუ არა და სამთოთი ივლის, რაც ხაზს მოახერხებს. არ უნდა. 2 seconds later. აა. ყველი ამაზე. მე ნუ ხაჭაპური და ამას მეგონი კიდე უფრო წვრილი ყველი უნდა დაეტყობა. არა. მაგას ის არის ცოტა ცომი. აი ის უნდა სქელი უნდა. ცომი? ხო. არ უნდა სქელი. სქელი კი არა, განიერი. აა, ნაჭრები. ეს უნდა იყოს ხუთ ცალს. დავიწყეთ აგება. ეხლა მწვადის. ბიჭო, აიღე შამფური და იქ ააგე, რას აკეთებ? ხელში გავიყრი. აუ, ცოტა ბევრი მინდა რომ ავაგოთ, იმიტომ რომ შამფურების ნაკლებობა გვაქვს რახან. ხაჭაპურიც რო ავაგეთ. ესე იგი, ჩვენი გუნდი გთავაზობთ მწვადის შეწვის მასტერკლასებს, ლუდის და ღვინის მიყოლების და გასინჯვის მასტერკლასებს. პაკეტები გვაქვს, რაც მოგაქვს, იმას ჭამ და მიდიხარ. შემდეგ თუ ეგ არის ყველაზე ისეთი? ყველაზე ეგ არის ეგ კაი ყველაზე იაფიანი, ყველაზე იაფიანი, ხო. ხო, ეგ არის ყველაზე იაფიანი. ანუ მაგაში ფულს არ იხდი რომ შენ მოგაქვს. რასაც მოგაქვს, რაც მოგაქვს იმას ჭამ, ანუ ვერ იტყვი რომ ცუდი ხორცი დამახვედრე, ესე დამახვედრე, ისე დამახვედრე. ღვინო, ლუდი, ხორცი მოგაქვს, მირთმევ. მეორე პაკეტი არის მითებულ, ქვემოთ მითებულ ანგარიშზე რიცხავ <laughs> თანხას და მე თვითონ უმაღლესი ხარისხის ახალი ნაკრული ღორი მომყავს და იმას ვწვავთ, ღვინოსაც ადგილზე ვწურავთ. მესამე არ ვიცი. მესამე შენ მოიგონე ლევან. მოგაქვს საჭმელი, ფულს იხდი, მიდიხარ, არ ჭამ. საჭმელს შენ ჭამ. საჭმელს ჩვენ ვჭამთ. პირდაპირ ჭამას რო არ მიასკდეს კაცი. ეგეც შეიძლება რომ რამე ფიზიკური აქტივობა შემოგთავაზო. ანუ თუ ვინმეს იმის ისა აქვს რაღაც სინანული აქვს, რომ ცხოვრებაში არ გაუთიბია, მერე ის გათიბული ბალახი არ მოუგროვებია, ან რამე მსგავსი რაღაცა შეგვიძლია გავანაზღაუროთ, არ არის პრობლემა, ჩვენ ადამიანების ოცნებას ვასრულებთ. ხო, მე მაინც ეს მასტურბაციები კი არა და რა ქვია? რა ქვია? დაბასტურებულები. მასტურბაციები და დაბასტურებული ხორცი არ მომწონს. გლეხური მირჩევნია. ხო, მეც, მაგრამ რავი, ნახოთ როგორ იქნება. საცდელად ხირდა. ეხლა მიმდინარეობს ჩამოცმისა, ჩამოცმა ქვია ხო ამას? თუ ჩამოცლა? ჩამოხდის. ნაწილობრივ ჭამაც. განა ვიდეოსთვის მართლა გემრიელი წოდია. რა გემრიელია. ხო გემრიელია ფეფო? ძალიან გემრიელია. უგემრიელესია, უგემრიელესი. მიყვარს თუნუქი. აუ გაიმარჯოს, კარგად ვიყოთ, ჯანმრთელად ვიყოთ. ანუ ყური მომკვიდრია. აბა, გაგვიმარჯოს, კარგად ვიყოთ. მეტი გამომწერი და მეტი შეარი, ხო? თენგო კაი ღვინოა, თენგო. ცხარე ის არის რა, ცხარე ნაკვერჩხალი ქონდა ცოტა გაგვენელებინა. აი, მოსწყლა ყველის დიდი კუნწულა და ჩავარდა ნაკვერჩხალში. აბა უყურე შენ რა ეგ რა ხდება. არა, არა, მე მგონი უკვე ზად არის. ხო, წამა, აბა. მე დამაკვირდით სახეზე გასინჯვის დროს და მივხვდებით, კაია, მე არ ვიტყუებ. ზად არის მამა, ნახე. გასცეს, წვენი გასცეს. გაწე? არ მომახვიდრე რა. ცომი არ არის? ეხლა. ცომი არ არის? არა. აბა, ცოტა აკლია შეგინდა. ვა. შეგინდა ნანო უმია? აი ოთხ-ოთხი ქალი ხართ, ესეთ ხაჭაპური თქვენ არ გამოგიწვიათ. მე და ანა ქალებში ვიცვლებით. ხო, აბა. ჩვენ გოგოები და არა ქალები. გოგო ქალია. ვიცი, მაგრამ ქალი დიდია. გოგო იფ იფ. გოგოებო, როგორი იყო მწვანე და ხაჭაპური, აბა მითხარით. ორივე გემრიელი იყო. მე მწვანე გავსინჯ, ხაჭაპური არ ეტყობოდა როგორიც იყო. დამიწონე გოგო ხაჭაპური? მე ორივე მომეწონა. მე ხაჭაპური ისედაც არ მიყვარს. აი ჩვენი არხი გამოიწერეთ და უფრო მეტ ვიდეოს დავდებთ. როგორ ვიდეოებს დადებთ? მაგარ ვიდეოებს. მაგარ ვიდეოებს. კუსკუსნა ვიდეოებს? კი. კარგად. კარგად..